ბიძა ჩემი. ოთარი ბიძია, რამდენი წლისა ხარ? 89. ვაი, შენ გენაცვალე მე. როგორა ხარ, ოთარი ბიძია? ჯანზე ვარ. ჯანზე ხო? გენაცვალე, კიდე დიდხანს იყავი ჯანზე, რომ ჩვენ გაგვახარო ხოლმე. შენ შემოგევლენ. ძალიანაც კარგი, ზუსტად სამუშაო პროცესში მინდოდა რომ გადამეღე. როგორ ხარ, როგორ იცი ხოლმე თქმა? კაჟივით. გენაცვალე, გაიხარე ჩემო ოთარი ბიძია და დიდხანს ვყავდე შენი თავი. გენაცვალე. ესეც მარინასთან მოვედით. ესეც მარინასთან მოვედით, სადაც სტუმრად იმყოფება წევა ვალა. ვალადეი და გამარჯობა, ვალადეი და როგორ ბრძანდებით, მითხარით, როგორ გრძნობთ თავს? გენაცვალე. მე შემოგევლე მე როგორ გაატარე ზამთარი ერთი მითხარი რა. ღმერთო დაფაროს. აქეთ მოიხედი კაცო და ისე მითხარი. არაფერი, არ უნდა წიწილებს დაუყარე. გენაცვალე, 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 გენაცვალე. ძალიან მიხარია ვალადეი და თქვენი ნახვა და ყოველ წელიწადს რო ჩამოვდივარ და რომ მხვდებით, მრავალ წელიწადს დამხვედროდე ჩემო კარგო. კარგად იყავი ჩემო კარგო. შენ მე არა ვარ, კეიჩას ვიყევი. ჰა, გაიგე.